Sarah Van Chudeus. Ah. Sarah Van Chudeus. Როგორ ხართ, როგორ გიკითხოთ? Სულ გქცედა თქვენ. Karaliukis Chiri. Chiri მარა არ არის დამწუხებული, გაივლის, გამოივლის, ჭამს, გამოივლის, გაივლის, ჭამს. Ritin gavtali. Podrotsi damilagebia da is shigija. Ese Gabrielov ჭამ. Ახალ მოაგრე ჯო გიორგი. Ახალ წელს აღარ გვინდა. Მმ. ახალ წელს არ მიყვარს. Э. Ян მიყვარს. Არ მიყვარს. Საერთოდ. Мой мецқали цқурия Георги. Хм? Цқали. Не. Вот წამოიღეთ. Песуки მინდოდა დღესა და ხარხო რა გააკეთა. Гарит გამოედი მე. Магазиაში წავედი, წამალი მინდოდა იქი და წავედით მე და Георги და მე ვთხარი 100 ლარი წამოიღე მეთქი, წამოიდგენია. ის ვთხარი. Да ის არის რა ქვია. 100 ლარი კი წამოიღო, 50 ლარი წამოიღო. Წავლებში არ მე ძილის მე ყოისა და და წამოიღე პილმენი წამოიღე და კიდე რა араჟანი 100 ლარი წამოიღე რაღაცებს უყიდი მეთქი ლიბრეში თქო ცოტა რაღაცებს თქო ვინ წამოიღო რა წამოიღო იქ აღშევედი ლიბრეში და გიორგი მეთქი 100 ლარი ხო გო არა მე არ წამოვიღე 50 ლარი წამოვიღე აუ ნაიცკა გიეთრა მიხარ ხო მეთქი ნაბეღლავსაც წავიღებ დავლეოთ ხო და რა ნაბეღლავი ნაბეღლავი არის რა ლიკანი რა ისი ძლის მოყო ზუსტად ზუსტად როგორ გავარტყით ა ზუსტად ავიღეთ ისე მოზომილად რა კიდე კაი 55 ლარი 34 ლარი განავიხადეთ ხო 34 34 ლარი და 30 თეთრი გადაგვიბრუნ მიდი რა გთხო წყალი წამოვიღირადე ხო და დაჟე მოგო 50 ლარი ხო წავიღეთ ისიც უნდა გვეყიდა ლავაში და ლობიანებს. ო! ლავაში ძუნა მოიყიდა და ლობიანიც. მეთქი ცოტან რძეს წავიღებ, караკს წავიღებ რაღაცა. ხლოპია უნდა წამოგვიღო. ხლოპიას წავიღებ, მე ჭამ ხოლმე ხლოპიას. აი ჭამ რა, ის არის რძესთან ერთად. რა ხლოპია ის ხლოპია, რა ლობია ის ლობია. ხალხო მარტო დედაჩემი არ ჭამს ხლოპიას მეც. გიორგიც ჭამს. არა, გიორგიც ჭამს, მაგრამ ხლოპიას, მარტო ხლოპიას ავჭამ ტკბილეულს, დანარჩენს არ ფიცარ ავჭამ. ნა, ისიც მინდა რა ქვია. კონფეტებს რამე ტკბილეულს ვიყიდიო, წამოვიღებ. რა ტკბილეულს? 50 ლარი. მარტო გონი 17 და რაღაცა წამარში გადავიხადე. პილმენი ვიყიდე, араჟანი ვიყიდე და კიდე რა ვიყიდე. შამპონი ვიყიდე და გადავიხადე თეი. მოგდი. წავიდა შენი 50 ლარი. წარმოგიდგინე, араჟანი ვიყიდე. პილმენი араჟანი ვიყიდე 7 და რაღაცა მივეცი. პილმენი ვიყიდე 22 ლარის იყო მე მგონია. მე მგონია აღარ მახსოვს. აღარ მოვაკლებია 22 ლარის და რაღაცის არისო. 8 წონეს. და მის ვიყიდე რა ქვია შამპონი 4 და რაღაცა ვიყიდე და მგონი მგონი ეგრევე ხო და მოვიტანე აბა აბა სისულელი არისო ჰა კიო კიო იმაში რამდენი მივეცით რა ქვია 17 და რაღაცა გადავიხადე წამლებში არ 17 აბა 14 14 ხო 14 ლარი და 60 თეთრი რამდენი სიყო არა, ისა პილმენი. 22 და რაღაც. ხო. შამპონი 4 და რაღაცა, 5 ლარამდე. ხო, 5 ლარამდე რა. დიდი შამპონი. ხო, და დოქსიო თუ დაქსიო თუ რაღაცა შამპონი. ხო, გეყოფა კაცო, ამბენ მოაქცი. კიდე? კიდე რა ვიყიდეთ? араჟანი. პილმენი ვიყიდეთ. 22 ლარი. 22 და რაღაცა. 26 ლარი აჩავთ. კიდე ვიყიდეთ შამპუნი და араჟანი. ხო და წავიდა შენი 50 ლარი. ფშიტ. გიორგი მეთქი. ოი, მე მას რა ზეპხსნი? ესე. მომას. გიორგი მეთქი,
Dayçara mevkidot kides kudu. Arta mı miği? Raga dayçara mevkidot o da. Raga o da ikido. Arta mı miği ya tko? Poli arta mı miği o kina? İşi tutum me kopu da alme kon. Ana dayçara. Kan daje poli sunda tamo gogo. Dayisit. Lobiyane bi. Lobiyane bi miği. Me gavi pikre dedam etki lobiyane bi çukidot. Ara ar bitkiye diyoruz. Metki laos çukidit metki de. Dali çıkali. Hu dali. Ben lobiyan eftam, lobiyan su maskeni çıkarıyor. Lobiyan efti turçal su gidi metki mi yak eğer camara diyoruz. Yani rahatsız gidi, rahatsız gidi, lobiyan kuruş karıştı mı o etti işte. Ben ilk çavide. Kuvvet, çavide, limonatı su gidi. Ho, ben utkan limonatı çimildi oda, da rahatsız kavile ol su gidi diyor da. Kavile ol su gidi, sakabostu su gidi, tüist konda. Ra tkbile uli ri tkbile uli. Bit istkhili vid er tkhil mokhalot, mokhal mosakhali. Iset mokhala mokhala vitsadevsika. Marliani ene da zaliani ka. Mokhaluli. Alba travic. Arkine mama tsonis Marliani, na zugan Marliani. Ekai. Arkela mama gza Marliani. Ho, da isuqido tu. Tu mi tumetes tan bolot. Ay ay ak davjdebt qavaze. Au. Da dia ra ushosde. Au ra, ra ushos. Ai tsirebi minda ikhla ai magidis tvis. Ja. Ai es patar patara isini roli es 4 1 2 3 4. Egeni uda magas aktadeba. Isini roa? Kho, sap da sapenebi roa. Da sapenebi roa magidis. Kho. Imi ek did magidase tsimas ashrobian khuli. Kho. Apene. Imitoro unda ro isari და ი რაღაცა რო დადგა. აუ ეგენი დიდ მაგიდაზე სროლაგია მოწონს. ხო და წერო იშვის მაგიდებს ხდება. მე მინდა იქ. იმას მოხდება, მოხდება. ნახატიენ მაგიდა რო ესებოდა. იქნება კიდე ეგ მაგიდა და სკამი იქით. წერო მოგიდგენი აბა, რა მომივი. ეხლა თემა, გიორგი მიდი. Ხო, თემა სუ დამავიწყნა. მე სუ დამავიწყნა თემა. ხო, რა მომივიდა? ჩეჩეტუნა, წამიყვანა ტყუილა იმაში. გამოძახე, გარეთ გამოვედი, სად გავედი? მგონი ტოალეტში წავედი თუ სადღაც, რა ვიცი. აა, როგორ არა, დავსკრინე ესეც. დავისკრინე, ერთად ყოფილა, მეორეც იყო. აბა, რომ რომელს გავცეთ პასუხი? ჯერ ამას გავცეთ. ანაზეთ გინიძეს მომივესალმებით. მოგესალმები, ჩემო ლამაზო გოგო. რა იყო? რანდო დაიკარგე? რაღაცა აღარ შემოდიოდა, ხო? გონიდე, არა? თუ მე მე არ. ო. ო. რაღაც რავი კომენტარი არ და აღარ დაუწერია რამდენი ხანი. ხომ კარგად ხარ? კარგად უნდა იყოს, კაცო, ყველა კარგად უნდა იყოს. ყველა, ყველა აბსოლუტურად ყველა ჩვენი გამომწერი არა გამომწერი. დღეს დილის სარზე კი ნერვები ამითხარეს. მაგრამ ხო. მაგრამ it's okay. გავატარე. ესე რა არის? რა უბედურება არის? ვერ არის ენის ხალხი. მე რა მე არ არის ხარეზე არა. ჩვენ ვართ ადამიანების მხარეზე ვარ მე. სიმშვიდის ხარეზე. ერთი მხარის დედაც და მეორე მხარის დედაც კიდე. ჩვენ ვართ სიმშვიდის ხარეზე, სხვა არაფრის ხარეზე არა ვართ. და ადამიანების და ბავშვები არ უნდა დაიხოცოს უბრალოდ. არც ერთი ერის, არც საქართველოსი და არც ერთი ერის. არც არაბეთის და არც იმისი რა ქვია. არა, ბავშვი არ უნდა დაიღო. რა ქვია? ერთმა ყველა ჯორჯის ეს და ღმერთო ყველა სას სიკეთე მიეცი ყველას და აუ ისერი მტკივა ხო იბანავა გიორგი და ხალგეთგან გამოვიდა აბაზანი და ვიბანე ვიბანავე თან არაფერი დავანთე გავიკინე მიდი აბა გიორგი თემა რა გქონდა მოგესალმებით მოგესალმებით ანა მოგესალმებით რომელი აბა ანა ორი პირველი ხო ანა მილიონი რომ მოიგოთ. მილიონი რომ მოიგოთ. რას გააკეთებდით პირველ რიგში? გაჭირებულ ხალხს დაეხმარებოდი. მე პირველ რიგში ობოლთა თავშესაფარში მივიდოდი და გაჭირებულ ბავშვებს დაეხმარებოდი და ვინც გაჭირებული ბავშვია და ავატყოფი გადაურიცხავდი ფონდში. ხო, ნამდვილად ვინც ავატყოფია და არ აქვს იმ საშუალება რომ წავიდეს და იმ კონალოს, ნამდვილად იმას მივცემდი. რაც დამჩემოდა მე ჩემთავს მოახმარო. ხო.
ეგრე გავაკეთებდი მეც რა მინდოდა კიდე თქმა კითხვა იყო თუ საიდუმლო არა სად მუშაობთ არ არის საიდუმლო ახლა ვეც გეტყვით იქ გავეც პასუხი კი მიდევს ისა რა ქვია ახალ გამოწერებს აინტერესებს რო სად მუშაობთ გადანაწილებული არ ვნახიათ გიორგი ხოლე ვნახოთ რა გადანაწილებული სამ ნაწილად არ ვნახოთ ხო და ხოლე გადავიღებ ახლა ორი ციხი გვაქვს ხვალე გადავიღებ და გაჩვენებ. პატარები მეორე ცოტა. ერთი პატარები, ერთი დიდები, ხო და გადავიღებ და გაჩვენებ. კი მიდევს, მაგრამ ეხლა ის არის რა ქვია. კი მივწერე. მიდევს თქო, გარცე თქო. კათმებში მუშაობთ ხალხ, ნუ ხვალე გადავიღებ და გაჩვენებ. ფერმა. ფერმაში. ისა, კერძოთ არის რა უბრალოდ. კერძოთ არის და იქ მუშაობთ. მუშაობთ. და ნამდვილად რა ქვია სამსახური სათაკილო არ არის ნებისმიერი სამსახური არის ეხლა ხახო იქ პროცესებს ვერ გადავიღებ ხოლმე ვერ ვიღებ ხოლმე იმიტომ რომ ვიდეო შტატივი მე ვერ მიმაგ ვერ მიგვაქვს და ახლა ხელში რო გვიკავია ორი ვერ მუშაობ ერთი სხვა რაღაცას აკეთებს მე ჩემი უყრის მე ხვეტავ და სხვა შტატივი არ მიმაგ სხვა რაღაცას აკეთებს მეორე სხვა რაღაცას ვაკეთებ და აი როგორც ზოგადად რომ დავდგეთ და ვიდეო გადავიღოთ, ნამდვილად ამას ვერ ვიზამთ, იმიტომ რომ შტატის სასწავლო შეიძლება უფროსები შემოვიდნენ და რატო იღებთ, გითხრან. არ არის გამორიცხული და არც გავამტყუნებ. თავის მიზეზები აქვს და თავის ვიღებ, მაგრამ იმასაც შუმოთ ვაკეთებ თუ ვაკეთებ ხოლმე. ხო, ნამდვილად. ვცდილობ რომ არ შემამჩნიო. კი. ხო და არ შეიძლება. მიდი ახლა კიდე. აი ეს მილიონი რომ მქონდეს პირველში დაეხმარება. ახლა იმაზე ვიცაუბრეთ, ეგ ხო თქვით. ის არ აქვს, ლიმონათი აღარ აქვს კიდე. არა. ხო, აღარ იყო. მეორეთ მე მაგ ლიმონადს აღარ ვიყიდი. არა. ყაზბეგის ლიმონადი ვიყიდე ხალხო, რომ იმის. ახალ წესზე კოკაკოლას ვიყიდი ორ ბოთლს. რა ქვია? ვიყიდი ნაბეღლავის ბევრს ვიყიდი. ხო. რა ქვია და კაცო? შავი ყურძენი როა, რა ქვია? ხო, ის ადესას. არა. მეორე როა. საფერავი? ხო, ეგა. მიდი გიორგი, თორე დამეძინება მე ისეო გამოშტერებო. ფიქრია ნამგალაძე მოგესალმები. მოგესალმები. რაჭა ჭის ამბებზე გვესაუბრეთ. თქვენ რაჭველი ბანდები? აი, მაგალითად ნამგალაძეა. რაჭული? ნამგალაძე რაჭულია? არ ვიცი. მოგწერეთ აბა თუ რაჭული ბზანდებით. მაგალითად ბავშვობაში რას ამზადებდით ღებში საჭმელებს? ან თუ აპირებთ რაჭაში წასვლას, ან თუ გაგვთ ის კიდევ ისევ სახლი. ამბროლაური და ონის შესახებ რაიმე ბავშვობის მოგონებები თუ გაგვთ? ახალ წელზე, აი ახალ წელი მითქი რა შუაში ახალ წელი კაცო. ისა. ღებში რა სამზადებდით საჭმელსო? ღებში ამზადებდით ბებია ყავდა ისა უკრაინელი. ზოგადად ხახოლი. ხახოლი. ისა ხახოლს მეორეც რანაირი წახი. რანაირი მეორენაირი რანაირი და. ხო, უკრაინელი. იცი, ხახოლი ბოშა. უბრალოდ ჩვენი წინაპარი იყო ერთი ადგილი უკრაინ აი იცი როგორ უკრაინელი ბოშები რა ეგეთები ვიარია ხო რა ხო ხო ბებიაჩები აკეთებდა ყველანაირ სადილს საქართველოსაც რაჭულსაც რა ქვია უკრაინელსაც ხო რა ვიცი ყველაფერს აკეთებდა ბებიაჩები ისეთი პიროვნება იყო და ისეთი ადამიანი იყო და სხვათა შორის ისეთი გემრიელი საჭველი გამოდიოდა რომ ნუ რას გაცრავოთ რა ვიცი თითერ ჩაიგუნეთ ხო ნამდვილად აა ლოკვას დაიწყებდი ისე სულ რომ შეერი არ ყოფილიყავი მაინც მოგინდებოდა ისეთ გემრიელი მეებს აკეთებდა კიდე პეჩენიებს გვიცხოვდა ბებიაჩევი ხან ჩიტის ფორმას მიცემდა ხან ჯიხვის ფორმას მიცემდა ფორმები ქონდა ხო არა ისე ისე აკეთებდა ისე და ისე აკეთებდა რომ გამოჭრიდა?
გამოსდიოთ არა? ხო, ზოგსა ერთვაზე გისვია და მეორეზე ცოტა. და გამეცალე ზღობადეთი. ხო, კიდე. ხაჩიტები, ხან პეპლები და რა ვიცი, რა აღარ გვიკეთებ და მებია ჩემი. დავდიოდით მინერალურ წყალზე, მოგქონდა წყალი, მოგქონდა დასალევი წყალი ისე. Убралот цқалур цқарში იყო цқарасқали. О, რა ვიცი. ბევრი რაღაცა კარგი მოგონება იყო. ბევრი ბავშვობა ვიყავით. ერთი ბტყელი ქვა იყო გამიმაში, რა ქვია. თოლები მეწვის რაღაცაზე. მეც მეწვის თოლები. აი ეს ცოტა გამოაფხიზნოთ თვალები. ზოგჯერ რა ვიცი მე. წავიდოდით კიდე, რა უნდა მოგიყვეთ კიდე, იმ საჭმელებს სხვა კეთებ და ბებია ჩემი ნაინაირებს, რა ვიცი მე. ზოგს უკრაინულ, ზოგს ქართულ, ზოგს რუსულ, ზოგს რა ვიცი. ათასნაირ რაღაცას აკეთებ და ბებია ჩემი. ერთხელ კიდე რაჭაში მოგვიყვდა ჩიტი გიორგი. გაუკეთეთ ჯვარიაქაოვას კუბო. ჩავსვით ეს ის რა ქვია ჩიტი. ვაიმე, რა სასაცილო ყავით. Ну, არ ვიცი. Сурати давхатეთ მერე იმ ვიცი რა ქვია ჩიტის. ინფორმის რაღაცა მაგდაგვარი და ვითომ სურათი ქონდა რა. Сурати? ხო, წირო მოვდი, მიდი, ვითომ სურათი ქონდა იმ ჩიტს. ჩიტს დავხატეთ ჩიტი და რო მაშობოდი თვითონ დავმარხეთ, გავაკეთეთ ვაიმე. ძალიან кай ბავშვობა იყო, რა ვიცი მე. არ გონიათ ის რა ქვია. უფ, რაღაცა მინდოდა თქონდა მაიწყდა. არ შეიძლება კი არა მინერალურ წყალს რო დავლერით, ხო? ბებია ჩემ არ სწონდა მინერალურ წყალს წარმოგიდგენი. არ მოსწონდა, რა ვიცი. სპეციფიური გემოა თავისი. გლახ გემოა ვერათვალეო. ხოდა ეს გვინდოდა თქმა, ანუ წავიდეთ? დაი ცა არა. ბარ გვიანია. ცოტა ხანი და წავიდეთ. ხოდა ეგრე. ძალიან კარგი იყო რაჭაში და ახლა ამბროლაურში და ორში. კი, ორში ვარ ნამყოფი, მაგრამ ამბროლაურში ვარ ნამყოფი, მაგრამ ისე რა უბრალოდ და არა, მარტო გავრით არა, ისე და ცა უნდა ნამყოფი, მაგრამ ისე რა. უბრალოდ რა უნდა ვილაპარაკო, ძირითადად გავიზარდე მე სოფელ ღებში. და გამარჯვებაში ახლა ხშირად სად რა უნდა ვილაპარაკო ახლა ისე ხშირად. ორზე ბიცოლა ჩემი ცხოვრობდა და ჩემი ძმაუნში, რომ მივდიოდით იმასთან. სულზე იყო, როდის წამოვიდოდით ისეთი ხალი იყო ის. წარმოგიდგენია გიორგი. ხო და რაჭაში ძალიან კარგი დრო გავატარე. არ ვაპირებთ ჯერჯერობით, როცა დავაპირებთ. ჯერჯერობით არ მივდივარ. როცა დავაპირებთ, გაიგებთ ჩვენ, დავაპირებთ თუ საწავართ და საწამოართ. ისევე არის ის სახლი. ბებია დედა ჩემის მშობლები ცხოვრობდნენ. დანა ჩემი უღონის მშობლები დავობინიან. წავედით, დედა გიძინება შენც. ხო, დედა უკვე. ო, დავწეთ გვიანია და. ხო. და ეს, რა ვიცი. მიიმედია გაგეცით რამენაირად პასუხი და რა ვიცი. აბაი, დაგემშვიდობებით ხალხო, წავედით. დაგემშვიდობებით, ახლა ძილის დრო მოგდის უკვე. ადრე გვიანი, ადრე გდგებით, ხო? ხო და ხავებს შვიდობ. აა, ხვალ იმას გადავიღებ სამსახურში. რა ქვია? სამსახურს გაჩვენებთ რა. ხო. ხავებს შვიდობისა. კარგად. ღმერთის თქვენსკენ. ჯანმრთელობა, რავი, უნლების სიხარული და რავი, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენთვის. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, ვისაც არ აქვს გამოწერილი. ეხლა ესე დავიძინება გიორგი ეგრე.